Բայց եկ ամերջոբա, գանսակութրապիտ միխարյա իսրամ, դղեվանդերի չվենի վարսկլավի ինվլուենցերի, արի ադամյանի, ռոմնի սախիլ դեկվարի ծիս ալբատ խվել ամդղես։ Ինվլուենցերի ռոմելին ծիցոս ադամյանթա ուպլեբեմ սակմոտ Հոտիսած պիրոլատ դավից գեմ կալթա ուպլեբեպիստույս մուշավա սազոգադոյ է բաստան, սխա պեմինիստեպից մովձևնես որեց սոցիալուրի կսելիս սաշուալեպիտ դա դղեմ դե մոխարիսի ոբրվի դիտի ճգուպի կալթա մոձրավովասրասացու իստա օրգանիզեպա, գանխործի էլեպա, ամիտոն մեղ թուլիրոմ ուպլեպեպիս թուալսազրիսիտ, գանսակ ոտրեպիտքի կալթա ուպլեպեպիս թուալսազրիսիտ, ումնիշունելովան ես ես սոցիալուրի կսելեպի, իմիտոն բրոմ գակուս պլատվորմա, միծուտ է ձալի ամբեր ադամիանստա, ես շեն ասոտքոտ պուլիս արդոտ արդագիջտես, իմիտոն որով չու են պուլի ռոգործծսի արգվակս, ռոտեսած Հեմինիզմի արի դալ են ախալի, թունցա սակարտոլոշի պեմինիզմի ասցալզ մետ իստորիասի թուլիս, դա մեոցես այուկունից դասաց խշի կալեբի թավիս պրոբլեմ էպ զետասագիտ խեպս է սավրովնեն գազետի սաշուալ է, բիտրոմոսած էրկվա խմակարթոյելի կալիսա, այդ այս պրոցեսի սխա կալեպիստույս խմիս միծ ու դենիս պրոցեսի բերադու պրո գամարդիվա, դա ռիալրոտ սոցիալուրի մեդիա պլիուս իմաշից տա գխմարեպ է, դա գվախսոս է սետի պակտ էպ, իրացա մմխտարը կոնգրետուլ ձալադոբրի է իրաղացը պակտի, դա շեն առամարդը կոմենտարի սախիտ, առամարդ կմեդիթի ռիագիրեպա� Մեծ ալիան բեուրի ադամիանի մի կավշիր դեպաս որետ վեիսբուկի սաշվալեպիտ, իրադի գվերդիս գարդամակուս հաղացես օպիցիալուրի գվերդիրացարիս, որիվես մթավարի միզանի արիս, իսրոմ ադամիան ադուլատ մոծ դա ու ամրավի իմ սխերպլի մծերս, ոնսուլտացի է բի ծերի լոբիթաց, թու հաղաց մարդևի ասադուն դա դարեկոն, վիսում դա մի մարդոն, ես ես գայիցի մը թուարը դա չույն ռեալուր սակմեև սխադիա վիղեպտ, օրգանիզացիա ձիպո օրգանոստան, բևր սխաջ գուպշից ակտի ուրով, Space for Female Talk ռոմարիս իկ գանսակ ուտրեպից, սատաց տաբույր է բուլ թեմ եմ զէ սեկսուալով ազիարի սավուբարի, սոգ ջերմբ է ուբնեբի են խոլմերով ռամդենս ոստ ավ ռամդենի դրոգակս, ամի արմակս բևրի դրով, մագրամ մի մաչնիարով էսեց արի ակտիվիզմիս նացիլի, դա էսեց արի չեմի ասվտքած սակմե, ռոմելից մե թույթոն դավիվալ է, իմիտ ոմրոմ ծոդնիս գավրձել է, բայց ալիամ նիշնոլովանի արի, կանսակ ուտրեպիտ ռեպրոդուկցի ուլ թեմ էպս է, սկեսոբրից խորեպաստան դակավշիր ուլ թեմ էպս է, մի վեսան բի խոյլա իմ ակտիվից, Այս այլ ենք արգատ մի ոտի տեղային ձերտիլ, ամդրոցը շեն տքույրոմ, ռիալրոտ չեն դիդի դրո արգակուստա, դանամ դույլևիտ արգակուստ ջերամիսի, թումցա ալբետ բեորիք ծերսի իմ բոգշից, գարդայի միսարոմ այմ ճկուպեպշի ակտիվիստ է բիչն դեպոտնեն դը մերը կրեպոտնեն, ռաղաց վեղար խետ ավոտի համադամիանևս կադացվա
ხდება ადამიანის, ანუ ის იმდენად გადაიღლებიან და იმდენად დიდია მათ შორის აი ეს კიბერშეტევები, რომელიც აბსოლუტურად ორკესტრირებული და ორგანიზებული არის, იგივე როლების ამ რაღაც ბოტების მხრიდან, ასევე ფაშისტური ჯგუფების მიმართ, რომლებიც იდეოლოგიურად არ გეთანხმებიან და შეუძლიათ დაორგანიზდნენ 20-30 ადამიანად როლად შემოვიდეს, გლანძღოს, გაგინოს და აი ყველანაირი აი კიბერბულინგი, რასაც ქვია, განახორციელოს. და ადამიანს ამასთან გამკლავება მაინც უჭირს და რაღაც თავის სიმშვიდე და რაღაც სიმყუდროვე ენატრება და არ ესეთ ქაოსში ყოფნა. ამიტომ მე ყოველთვის რჩევის სახით მივმართავ აქტივისტებს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია საკუთარ თავზე ზრუნვა. არაერთხელ გამიუქმებია Facebook-ი ცოტა ხნით თუ დიდი დროც რჩება, რომ რაღაც არ გაიგო. კი, ზოგჯერ არის იმდენად მწვავე სიტუაცია, რომ თვლი რომ დაშვდა ერთი კვირით, მაინც ყველაფერნა დახურო. მე მაგათად რიგითი ჩაულებრივი ადამიანები არასოდეს იმდე პრობლემას არ მქნიან, როგორც ეს აი ორგანიზებული რაღაც ტროლები, ბოტები და ჯგუფები, რომლებიც სპეციალურად ახორციელებენ ამას. ეს არის ერთ-ერთი საფრთხე, იმ უამრავი პლუსი, რაც სოციალურ ქსელებს აქვს, ასევე გარკვეული მინუსებითაც ხასიათდება, მაგრამ ამასთან გამკლავება უნდა ვიცოდეთ. საუბრის ბოლოსკენ მინდა ასევე შევეხოთ ანტისაოკუპაციო თემას. აქტიურად იღებ მონაწილეობას ყველა აქციაში, სიტყვითაც გამოდიხარ. მგონია, რომ ანტისაოკუპაციო საქმეში ნაკლები ადამიანი გემდურის მაგალითად, ვიდრე როცა ადამიანთა და ქალების უფლებებს იცავ. საზოგადოებაში არსებობს კონსენსუსი, რომ ოკუპაცია არის ცუდი. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებაში არ არსებობს კონსენსუსი იმაზე, რომ გენდერული თანასწორობა საჭიროა. საქართველოში სამწუხაროდ ბევრი ადამიანი თვლის, რომ ქალი უნდა იყოს კაცის მორჩილებაში და ის კაცი უნდა იყოს თავი, ქალი უნდა იყოს კისერი, ასე შემდეგ. ანუ თანასწორობას არ ეთანხმებიან, მოსწონთ იერარქიული მდგომარეობა და უნდათ ამ იერარქიული მდგომარეობის შენარჩუნება. შესაბამისად, ჩემ ამ საქმიანობაში მე მოწინააღმდეგე იდეურად უფრო მეტი მყავს და სწორედ ამიტომ არის ეს საქმიანობა შედარებით უფრო რთული. ძალიან ბევრი წარმატება მინდა გისურვო იმ საქმიანობაში, რომელთაც ხარ დაკავებული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანისთვის ეს იმედია რაღაცნაირად, ხო? ანუ მათთვისაც პრობლემა არ გვაქვს, გონია, რომ ეს არის ერთ-ერთი კიდევ ერთი რაღაცა ორგანიზაცია სინამდვილეში საფარს გულისხმობ. ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ, მინდა წარმატება გისურვოთ და იმედი მაქვს კიდევ შევხვდებით გადაცემაში. მადლობა მოწვევისთვის. გამომწევი ბოლომდე.